Patimar Mihail Saakashvili's ჯანმრთელობის მდგომარეობა მთელი კვირა ისევ განხილვის საგანია. Ვისთვის რაზე მეტყველებს პენიტენციური სამსახურის მიერ გასაჯაროებული კადრები. Ვიდეო, რომელსაც ხმა არ აქვს და რომელიც 10 წუთსა და 29 წამს გრძელდება, მაღალი საზოგადოებრივი ინტერესებიდან გამომდინარე, გავრცელდა როგორც ამას პენიტენციურ სამსახურში აცხადებენ. Კადრებზე ეპიზოდურად მითითებულია 3 თარიღი, ბოლო კი 12 დეკემბერია. Am cadrebs maleve qopili prezidentis tserilis moqva misma advokatma ki videos gavrtseleba sisxlis samartlis danashauli uzoda shefasebebi araertgorovania politikur spektrchits vinras ambobs amas izi burnadze gvetqis isuertdeba akhla kurieri psi studias izi sagamshvidobis sagamshvidobisa izi ra mizans emsakhureboda kadrebis gavrtseleba ra shefasebebi ketdeba da videografasebs am fakts იმისთვის რომ საზოგადოებაში გაჩენილ კითხვებს გასცემოდა პასუხი პენიტენციურმა სამსახურმა მიხეილ სააკაშვილის კადრები გაასაჯაროვა. თუმცა პატიმარი პაციენტის 10-წუთიანი ვიდეო გახდა შემდგომ უკვე განხილვისა და შეფასებების მთავარი თემა და რა თქმა უნდა შეფასებები იყო ერთმანეთისგან რადიკალურად განსხვავებული. ეპიზოდები, რომელიც ჩვენ კადრებში ვნახეთ და ახლა ჩვენი მაყურებელი ცხედავს, თარიღდება აგვისტოს, ოქტომბრისა და დეკემბრის თვეებით. Ოროთახიან პალატაში გადაღებული კადრები და მიხეილ სააკაშვილის ქცევა ნაწილისთვის სიმულაცია და ცუდი მსახიობის მიერ ცუდად შესრულებული როლი გამოდგა, ნაწილისთვის კი ეს ხელისუფლების კრახად იქნა შეფასებული. Როგორც ვითხარით, ამ შემთხვევაში პოზიციები და შეფასებები იყო, რა თქმა უნდა, რადიკალურად განსხვავებული. თუმცა აი ამ პენიტენციურის კადრებს ჩვენ ნახეთ, რომ მალევე დაიწია ხელწერილი მიხეილ სააკაშვილის, რომელიც გამოგზავნა მან პალატიდან. მიხეილ სააკაშვილიც და მისი გარე მოცაც ამტკიცებენ, რომ აი ეს კადრები და ამ კადრების გავრცელება პენიტენციური სამსახურის მხრიდან არის სისხლის სამართლის დანაშაული. თუმცა მნიშვნელოვანია ერთი დეტალი, რომ სააკაშვილის გარემოცვა მთელი აი დროის განმავლობაში ითხოვდა ყოფილი პრეზიდენტის გამოჩენას და ამ შემთხვევაში უფლებადამცველებიც ამბობდნენ, რომ საზოგადოებას ენახა პატიმარი პაციენტი და ენახებინათ საზოგადოებისთვის. თუმცა როცა ჩვენ ნახეთ და ვიხილეთ კადრები, უკვე ამის შემდეგ ნახეთ შეცვლილი პოზიციაც. შალვა ხაჭაპურიძის მაგალითი შეგვიძლია მოვიყვანოთ, რომელმაც თქვა უკვე შემდგომ შეფასება გააკეთა ის, რაზეც მე უკვე ვისაუბრე. რატომ მოხდა კადრების გავრცელება? ეს იყო მთავარი კითხვა, რაც 14 დეკემბრიდან საზოგადოების მხრიდან და პოლიტიკურ სპექტრშიც ისმებოდა და აი ამ კითხვაზე არაერთხელ გასცა პასუხი იუსტიციის მინისტრმა რატი ბრეგაძემ. Rati Bregadzis განცხადებით, როდესაც ის მან საზოგადოება არაერთხელ გაფრთხილა, ამ შემთხვევაში საუბარია მიხეილ სააკაშვილის გარემოცვაზე და უფლებადამცველებზე, რომ მომხდარიყო მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა და პოლიტიკის ერთმანეთისგან გამიჯნა. ნუ მოხდებოდა სპეკულაცია მისი ჯანმრთელობის მდგომარეობით და ნუ გააკეთებდნენ ისინი განცხადებებს, ანუ მათ ჰქონდათ გაეკეთებინათ, რა თქმა უნდა, უფლება პოლიტიკური განცხადებების, თუმცა არა ჯანმრთელობის მდგომარეობაზე, რადგან რა თქმა უნდა ეს იყო მხოლოდ ექიმების პრეროგატივა და ამ შემთხვევაში სწორედ ამას ითხოვდა სააკაშვილის გარემოცვისგან იუსტიციის მინისტრი. Და ყველაზე დიდი ბრალდება, როგორც რატი ბრეგაძე ამბობს, რაც აი ამ დროის განმავლობაში მოისმინა, ეს იყო, რომ პატიმარს აწამებდნენ წინა დღით, ანუ 13 დეკემბერს, ვიდრე ეს კადრები გავრცელდებოდა. ითქვა, რომ თუკი დეზინფორმაციული კამპანია, რომელიც სახელმწიფოს დისკრედიტაციას ისახავდა მიზნად, არ შეჩერდებოდა, ჩვენ ვიხილავდით კადრებს და საბოლოოდ ასეც მოხდა. ვისაუბრე და ვახსენე მიხეილ სააკაშვილის წერილით და ეს არ იყო პატიმარი პაციენტის ერთადერთი ქმედება. ჩვენ ნახეთ, რომ კადრების გავრცელების შემდეგ მან უარი თქვა პენიტენციური სამსახურის საკვებზე და უკვე მეოთხე დღეა ვხედავთ, რომ დედა გიული ალასანია პატიმარ პაციენტს პალატაში აკითხავს საკუთარი მომზადებული კერძებით და სწორედ აი ამ კერძებს მიირთმევს მიხეილ სააკაშვილი. და სამედიცინო დაწესებულებიდან გამოსული გიული ალასანია ყოველდღურად ამბობს ისევ, რომ მისი შვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა არის რთული. და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი დეტალი კადრებშიც ნახავს მაყურებელი მიხეილ სააკაშვილის ქცევას მედიკოს ების მიმართ, ამაზე არერთი შეფასებაც გააკეთეთ და უბრალოდ როგორ შეიცვალა პოზიცია მე, ამაზე მინდა გესაუბრათ. ჩვენ ნახეთ კადრებში ექიმების დამოკიდებულება პატიმარი პაციენტის და უკვე შემდეგ დედამაც საკმაოდ ლოიალური გახდა ამ მიმართულებით, შეცვალა პოზიცია და თქვა, რომ მისი შვილიც და თავადაც მადლიერია ვივამედის ექიმების და იმით თუ რასაც აკეთებს სამედიცინო დაწესებულება. კადრების გავრცელების შემდეგ, როგორც გითხარით, გაჩნდა არაერთი კითხვა, გაჩნდა ბრალდებები, შეიცვალა გეგმები და ასე შემდეგ და ეს დროში დაემთხვა იმას, რომ ჩვენ ნახეთ იუსტიციის მინისტრი, რომელიც მივიდა საკანონმდებლო ორგანოში, მინისტრის საათის ფორმატში მოუსმინეს რატი ბრეგაძეს და რა თქმა უნდა ყველაზე მეტი კითხვა დაისვა მიხეილ სააკაშვილთან დააკავშირებით. თუმცა რითი დაინტერესდნენ დეპუტატები, ამაზე რა თქმა უნდა გეტყვით და გესაუბრებით, თუმცა იქამდე საინტერესოა ერთი დეტალი.
ნაციონალურ მოძრაობამ, აი ეს სხდომა პროტესტის ნიშნად დატოვა, მათ საკუთარი პოზიცია დააფიქსირეს, გააპროტესტეს ბანერებითა და შეძახილებით, თუმცა ეს შანსი რომ ის კითხვები რაც გაუჩნდათ მათ და რაც იყო საზოგადოებაში გამოიყენებინათ, რა თქმა უნდა ეს შანსი გაუშვეს ხელი და რადგან როგორც კი ტრიბუნა დაიკავა რატი ბრეგაძემ, ისინი პროტესტის ნიშნად გავიდნენ სხდომიდან, თუმცა დარბაზში დარჩნენ მათი კოლეგები, რატომ გასაჯაროვდა კადრები და რა სამართლებრივი ნორმით იხელმძღვანელა უწყებამ. ეს იყო ის ერთადი კითხვა, რითიც დაინტერესდა ოპოზიცია და როგორც გითხარით, რატი ბრეგაძემ კიდევ ერთხელ განმარტა ის, რომ ვიდეო მასალა კანონისა და პერსონალური მონაცემების სრული დაცვით გამოქვეყნდა. მათ მოაწყვეს უნიჭო იაფფასიანი პერფორმანსი ოროსნების, აი სუფთა ოროსნები და წააგეს ასით ნოლი. აი ეს არის. იმიტომ რომ ისიც კი ვერ შეძლეს, რომ კითხვა დაესვა. Moațpes, isteriul, gamoslebi, odesat, fiind mesa ugros, Mihail Saakashvili's, titkos da, hirse bișela, faze, bide, vertel, una, gavi, meuros, da, s-a zugat doi bas, butrat, rom, hamadamian, ishoela, uklevaris, dacul, absolut curat, da, și ea daret, nebismie, spapate, imris, uklevrim, gomare, bas, misi, s-a samat, los, toma, ceatar de ba, odzda, ortege, mesta, mas, ekneba, mačoris, distanțiurat, ceartul și s-a zleblub. Da, rom, aramin, malau, samadamian, ამაზე მეტყველებს ისიც რომ 1600-მდე ვიზიტორი ყავდა. იგი როგორი შეფასებებია ამ გავრცელებულ კადრებზე პოლიტიკურ სპექტრში და საინტერესოა როგორი იქნება თავად ნაციონალური მოძრაობის სტრატეგია. Alexandru Mihail Saakashvili საზღვარგარეთ სამკურნალოდ გადაყვანის მიზნით ჩვენ ხედავთ რომ უფლებადამცველები სასამართლოში იბრძვიან, მისი თანაგუნდელები კი საკანონმდებლო ორგანოში, თუმცა განსხვავებულია ეს გზები საკანონმდებლო ორგანოში ნაციონალური მოძრაობის დეპუტატებმა უკვე დეპუტატთა ნაწილმა უკვე მეორედ აირჩიეს პროტესტის უკიდურესი ფორმა, ისინი შიმშილობენ 4 დეპუტატი ამდრომდე რჩება საკანონმდებლო ორგანოში და ისინი რაც თავარი არიან მედიკოსების დაკვირვების ქვეშ, თუმცა იქნებიან და იშიმშილებენ იქამდე ვიდრე მათი მოთხოვნა არ დაკმაყოფილდება და მათი მთავარი მოთხოვნა არის, რა თქმა უნდა, მიხეილ სააკაშვილის საზღვარგარეთ სამკურნალოდ გადაყვანა. აი ამ კადრებამდეც და კადრების შემდეგაც ჩვენ ვნახეთ, რომ თავად ნაციონალურ მოძრაობაში მისიები რამდენიმე მიმართულებით გაიყო, აირია გეგმები იყო, ქუჩა ბოიკოტის რეჟიმზეც არ გადასვან, თუმცა არ გამორიცხავენ, რომ შესაძლებელია გადავიდნენ ნაციონალური მოძრაობის წევრები. იმის მიუხედავად, რომ პარტიაშიც იყო აზრთა სხვადასხვაობა იმასთან დაკავშირებით, დაიწყო თუ არა შიმშილობა, ჩვენ ვნახეთ, რომ 9 დეპუტატმა საბოლოოდ მიიღო ეს გადაწყვეტილება და როგორც აღნიშნე, მათ უკვე მიმართეს პროტესტის უკიდურეს ფორმას. ასეთი იყო ნაციონალური მოძრაობის შეფასება და ქმედება აი ამ კადრების გასაჯაროების შემდეგ. საინტერესოა მართველი გუნდის პოზიციაც ამ შემთხვევაში. ჩვენ მოვისმინეთ, რომ მიხეილ სააკაშვილის ღირსების უფლება არანაირი ფორმით არ დარღვეულა. ასეთი იყო სახელისუფლებო გუნდის პოზიცია. მათ 14 დეკემბრის შემდეგაც არაერთხელ შეახსენეს ოპონენტებს წარსული და კიდევ ერთხელ უთხრეს, რომ 2012 წლის შემდეგ ქვეყანაში ვითარება რადიკალურად შეიცვალა, რომ ადამიანების უფლებები არის დაცული, არ აქვს მნიშვნელობა საზოგადოების რა ნაწილი იქნება ეს და იქნებიან თუ არა პატიმრები. ამ მიმართულებით ოპონენტებს კიდევ ერთხელ ახსენებს ქართული ოცნება, რომ ადამიანის უფლებები ჩვენს ქვეყანაში არის დაცული, რაც შეეხება უშუალოდ კადრებს ქართული ოცნებისთვის. აი ამ კადრებით კიდევ ერთხელ დადასტურდა ის, რომ რასაც მიხეილ სააკაშვილის გარემოცვა ამ დროის განმავლობაში რა ინფორმაციასაც ავრცელებდა, ეს ყველაფერი იყო თქვენი. ყველა ქმედებას და ბრძოლას, ქმედებას და არ გაჩერებას მოაქვს საბოლოო გამარჯვება. რაც შეეხება ჩვენს მდგომარეობას, მე ვთვლი, რომ ეს არ არის ყველაზე მნიშვნელოვანი, როგორი არის ჩვენი მდგომარეობა. ჩვენ პრინციპულად ვდგართ იგივე პოზიციაზე, ვაგრძელებთ ჩვენს პროტესტს შიმშილობის მეოთხე დღესაც და გავაგრძელებთ მანამ, სანამ არ შესრულდება ჩვენი მთავარი მოთხოვნა, რომ გადაიყვანონ პრეზიდენტი სააკაშვილის საზღვარგარეთ. მესამე დაიძულეს უკვე იუსტიციის სამინისტრო, რომ ვიდეო ჩანაწერებით ეპასუხა იმ ფეიქ კამპანიებზე, რომლებიც წარმოებს ამ საკითხის გარშემო. ის პალატა, ოროთახიანი პალატა, რომელიც არის მოთავსებული. თქვენ ნახეთ, როგორ ეპყრობა მას სამედიცინო პერსონალი და როგორ ეპყრობა ის სამედიცინო პერსონალს. ეს არის 2012 წლის შემდგომი მდგომარეობა. ეს გამოჩნდა ამ კადრებში. 2012 წლამდე ან საკანი რას გავდა, ან სამოწყობოს პალატა რას გავდა, როგორ ეპყრობოდნენ ადამიანებს. ეს ოპერაცია მიშას მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლების მოთხოვნით ჩავარდა, იმიტომ რომ ეს ცნობილი ნარატივი თვეების განმავლობაში ყვდება, აღმოჩნდა ტყუილი. მაშინ როდესაც
media საშუალებები ნაც მოძრაობის მაშინ როდესაც პოლიტიკოსები ქვეყნის შიგნით თუ გარეთ რომლებიც ლობირებდნენ ამ სპეცოპერაციას ამბობდნენ რომ ეს ადამიანი კვდება მაშინ კი არ კვდებოდა თურმე უმძიმე შეურაცხყოფას ფიზიკურს მათ შორის აყენებდა მეტპერსონალს და ასე შემდეგ ანუ ეს სპეცოპერაცია მორიგი ჩავარდა და ახლა ამ ყველაფრის გადაფარვის უცდელობა გადატანა ფორმალურ საკითხებზე რომელიც ტესტიც ამ საკითხს უკვე ორჯერ გავლილი აქვს Da, გადაწყვეტილებას მიიღებს სასამართლო ახლა ამ კითხვას უნდა გაეცეს პასუხი. Ჩვენ ვიცით, რომ 14 დეკემბერს ჩანიშნული სხდომა ერთი კვირით გადაიდო, 22 დეკემბერს იმსჯელებს სასჯელის გადავადების საკითხზე სასამართლო. Დაესწრება თუ არა მიხეილ სააკაშვილი პროცესს არის ჯერჯერობით უცნობი, თუმცა პატიმარი პაციენტის გარემოცვალებას ამბობს, რომ ყოფილ პრეზიდენტს ამის სურვილი აქვს.